კარგია ძალიან. აი მე მწარეა. ეგ მინდა. აი აი. აბა, კაი ხალხო, ვინც გაიაროს, აიაროს, ჩამოიაროს. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ გოგონა და ბიჭუნა. და დღეს ჩვენ ვსინჯავთ აზიურ გემოებს. აბა, გაგვიმარჯოს. კარგი, ეხლა მოდით ავიდეთ და ჩვენი რამენები გავამზადოთ, ნუდლსები. რამენი თუ ნუდლსი, რომელიც არის? რაღაცა ნუდლსი არა, ისა, ერთჯერადი სუპი, პაჭკის სუპი. მივინა. და მეგობრებო, გავამზადეთ ჩვენი ნუდლსები. გემოების მიხედვით კი დავაწყვეთ, მაგრამ რამდენად სწორად გავაკეთეთ არ ვიცით. დავაი დავიწყოთ ამ. ეგ ყველაზე ცხელია, ამით დავიწყოთ. მოდი. ეს არის ვარდისფერი. გადააკეთე. ხო, ყველის გემოთი გადავაკეთეთ. ხო, ვიდეოში უნდა ვჭამოთ. ეს როგორ უნდა ეს ქნა? ჩხირების მასტერები რო არ ვართ, მაგასაც მიხვდებოდით. აბა. კარგია ძალიან. მოეწო. აღარ ვარ მითხრა რომ ეს ყველის არისო. ყველისას ვერ წარმოვიდგენ, მაგრამ ძალიან გემრიელი არის. გემრიელია, ხო? ხო, მაგრამ ყველის და კრემოვანია. ხო. ანუ ყველის არისო რომ არ მითხრა, ვერ ვიფიქრე, ხო. ქართული ყველის გემო არა აქვს. მოდი შეხა სულ გუნი რომ არ ჩაგიდეს. ხო. კაი, შემდეგ ეს გაძღა. აი ეს წითელი ფერის. ამას მე მგონი შენ ვერ შეჭამ. და შენ მეტი დაგრჩება. ეს რაღაცნაირია. მედი აბა, усუნე. რაღაცა საინტერესო სუნი მაგარ. ეს რა? წარეა. ო. წარეა. დავაი. მე წარეს ვერ ვჭამ. აი ეს სუნი რას ქონდა, იცი? ო რაღაც. აი ჩვენ რო რაღაც აზიური სუპი გამოვიძახეთ. აზიური სუპი, მაგას ქონდა სუ. აი თუ გამახსენდა სახელი, მაგას დავურთავ ვიდეოში. ეგ ხო არ ითიშება? რაღაც მიაწერა. არა. ძალიან მწარე არა. აი მე მწარეა. ოხში. მადლობა. არა, მე ვუძლებ, მაგრამ. კაი, გვეყოფა, გასაგებია. კი, კაი, კაია, მე მომეწონა. კაია, კი, ესეც კარგია. ეს კიდევ უფრო ცხარე. აი, ანუ ნელ-ნელა. მიდი. მე გეტყვი ცადო თუ არა. რანაირად ურე. აი, ამა მეკანიკ. წვენი იქნება დახვრეტა. აუ, ეს ჩხირებით ჭამარით ვერ ვისწავლ. მთელი თემში თუ აიღე მე რა დამჭ? აია. კაია. შენ გშია მგონი. არა, ძალიან მწარე არა ესეც. აი ისეთია რა, ისეთი სიმწარე აქვს. ხო, ანუ საჭმელს რო ყიდულობ, ხო უნდა ჭამო. კი არ უნდა მოკლე. არა, ის უფრო ცხარე იყო. მე მგონი. არა, ეს მერე მოაქვს. ხო, მერე მოაქვს. უ, დამცხა. დავართავ რა. არა, ვიდეოში ასეთ ჭამით იქნები გამოცხადებული. მე რა? იცი ხო? აი მე რა მწარეა ბიჭო. მე თუ Next. ეს მიგვეყოლები? ეს არის ტოპოკი, მაგრამ ამას სოუსი უნდოდა. ყველა მომეწონა რაც აქამდე. მეც მომეწონა. ჯერ ისე გავსინჯო და მერე ამაში ჩავყრი. ასე მგონია რა ჭამ, იცი? რაღაც კევას აი. არა, საშლელს რო დაღეჭა. გეგეჭია? არა. ნუ რაღაცა უნდა, ასე ისე უბრალოდ. შემდეგი. შემდეგი. This is This is Sparta. ეს რა არის? აბა ეს ნახო. ე, მაცადე. მოდი აბა კიდე ვიპოვი ეხა მე. აბა, ნახოთ. ე, ეგ მინდა. აი, აი. იდიოტო, მანახე. ჭამე, ჭამე. ჰა. აი, ასე თუ გადააგდე დროს მიჭირა, დროს მიჭირა. აა, გააღე პირი და ვაიმე ჩქარო. წავიდა. აი, აბა. რისი, გაჩე, გაჩე. აი, რას ვერ წარმოიდგენ, რომ ამას გემო ექნება, რისი გემო ექნება? თუ ვერ წარმოვიდგენ, როგორ თქვა? მაშინ წარმოიდგინე, რას ვერ წარმოიდგენდი, რომ ახლა ნუდლსს ამის გემო ექნებოდა. პომიდორის, არა, პომიდორის ექნება. რისი ფხალის. გასინჯი, კაი, არა. რისი გემო აქვს უცებ, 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 რისი გემო აქვს? მე გეტყვი. არა ხახვის. არა, თევზის. თევზის გემოს რატო ვერ წარმოიდგენ რომ ექნება? არა, თევზის გემო აქვს. რომელი თევზია? ვესი აბა? ნუდლ. Udon flavor, udon რა არის რა? Flavor, flavor. რა არის flavor? არის გემო. ეს რაღაც ჩაიხარშასავით. რო, ჩაიხარშა რა და თვითონ კეთდება რა. თვითონ უნდა გაჩერებულიყო, თვითონ უნდა შეეჩერებინა ხარშვა. ხარშვა. ამას გემო აქვს რაღაცნაირი. მე არ მომეწონა ეს. ეს არ მომეწონა. ყველა მომეწონა ამის გარდა. რა. შემდეგი რა უნდა გავსინჯოთ? ხო. ახლა შენ ეს უნდა ჭამო? შენ ცოტა შენ ჭამე. შემდეგი რა გვაქვს? მე წავალ, მე გავალ. გავსინჯოთ აი ეს. ვაიმე ხალხო კიდევ წავს პირი. მეც. ეს რა არის? Onion rings. ანუ ხახვის ფურცლები. გავხსნათ? მოიცა ჯერ რამე თუ წაიკითხება აბა. Zwiebel Ringe mit Zwiebel Zwiebel. მოდი აქცენტი არ ვცადოთ. და ე, ვანახოთ. ე, რა ლამაზია. როგორც გარედან აი ხო არის რომ რაღაცას ყიდულობ და შესახედად ფოტოებში კარგია, მაგრამ შემდეგ რეალობაში ცუდია, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ფოტოშიც კარგია და რეალობაში კიდევ უკეთესია უბრალოდ. ე? აბა. ვაიმე რა ხვაში უნდა. ყბილი ჩამტკდა. მოიცი წამით. როცა ვერ გევიყვი. მე? მაგარი. აი ძალიან კაია. ანუ ძალიან ბევრი გემო არ აქვს ახლა. ამას რამდენს ვიცემთ? ამას ვიცემ? ამას მივცემდი რვიანს. მე შვიდს ვიცემ, იმიტომ რომ ან ძალიან ძლიერი გემო არ აქვს. ბევრი უნდა ჭამო, რომ ცოტა გაიგო და აზრზე მოხვიდე. ხო, მერე after taste მზესუმზირასავით არის, რომ ბევრს თუ არ შეჭამ, ერთი ცალი ერთი ცალი გემოს არ გიდო. კარგი, გადავიდეთ ტკბილზე. იმედია ტკბილია, ხო? მოჩი. Japanese style red bean mochi. ხო, იაპონური სტილის. აქა ჩვენ რაღაც. როგორც ვიცი, ეს აზიელები ძირითადად ხშირად მირთმევენ მოჩის კი არა, ან იმას red bean, ანუ ლობიოს შიგ თავს იყენებენ ძალიან ხშირად რა. ტკბილეულში, სხვათა შორის ტკბილეულში იყენებენ და ეს ძალიან მაინტერესებს. მარილს უკეთებთ, თორე. ხო, ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება. დავაი. ჩვენ ხო, მაგრამ მაგას სხვანაირი ლობიოც აქვთ, მე მგონი, ანუ სხვა ჯიშია იქ. არ იხსნება? ნახოთ აბა. გაგვლიჯო? რას აკეთებ? აჰა. მოჩი. თარან! ვაუ! გადავაგდოთ. რა მაგრა გამოიყურება. რაღაცა კამერასაც ანახე, შენ ნახე ეგზემპლარებივით გამოიყურება. იოუ! ნახე აბა. მოდი ერთად გავსინჯოთ. ხო, ესენი არიან ნაყინის მოჩები. Cheers! როგორი გემო აქვს, იცი? კარალიოკის. ხო, აი კარალიოკის ჩირის გემო აქვს. ში. ჩირის გემო აქვს, აი ზუსტად. კარალიოკის ჩირის გემო კი, გავს ჩირს, აი. კი, აი ზუსტად მაგის გემო აქვს მართლა. ნო, რა კაი. კაი, შემდეგ. თვითონ მოჩის ხარისხიც კაია. ძალიან მაგარია, ხო. კი. ამას დავუწერ. ნახე, სასწაული გემო არა აქვს. შვიდ ნახევარს, შვიდ მე ძალიან გამაკვირვა და რვას დავუწერ. ბრავო. კენკრის მოჩი. მოცვის მოჩი. ლამაზია, ნახეთ. ისეთ საყვარელია, ისეთი სქვიში, სქვიში. სქვიშია, ხო? აუ, ვერ მაგარია. ეს მაგარია. ძალიან მაგარია. და ძალიან ტკბილი არა? მაგარია, ეს მაგარია ძალიან. ამას მე მგონი ძალიან კაია. მე მგონი 10 დავუწერ ამას. ვიცი კიდევ ერთხელ ვცადოთ. მამუკას ტკბილეული არ უყვარს, ძალიან ტკბილი არა. აი ეს ჟელე შიგნით რაც აქვს. ტემპერატურა მოიმატაო იქ. და მეგობრებო, პატარა ტექნიკური ხარვეზი იყო და დავბრუნდით. თუმცა თქვენ ამას ვერ იგრძნობთ. შემდეგი, მარწყვის მოჩი. ვაიმე, ეს ყველაზე ლამაზია. საყვარლად გამოიყურება უფრო. აი ასეთია. Cheers, გაგვიმარჯოს. ესეც ისეთი შეგრძნებით არის რა. მარწვის. მარწვისა. აი ამა მარწვის ნაყინი მომწონს მე. მოჩი არ. ამას მოცვის ჯობდა. მაგარი. ეს რამდენი უჭამია? ეს ყველაზე ჯობს. შემდეგ გვაქვს ეს როგორ გასუჭო? მანგო. ჩანგალი დაგვჭირდება რა? აი თითით ამავიღ. თითითი? სენი. იო. სიგრძე ყოფილა იქ იმას ხელით რას ამოიყენებდი. რისი გამო აქვს უცებ, იცი? ატმის. ხო რა, დაახლოებით ანუ ცოტა ის რომ მოყვება. ატმის კომპოტის. მე ამას არ შევჭამდი რა. ეს არ შეჭამდა. სასწაული არაფერი არ არის, ატმის კომპოტი ვისაც დაგილევიათ, ბევრი არაფერი დაგიკარგავთ. აბა. პირველი, სინჯავთ? კაი, მირჩა. ალბათ სავარაუდოდ ლუდის გემო ექნება. მე ლუდი არ მიყვარს. ალბათ კაი ხალხო, ვინც გაიაროს, აიაროს, ჩამოიაროს და შემოხედოს და გამოგვიწეროს, იმას გავუმარჯვებთ. ვინც ასქროლოს, ჩასქროლოს. ვინც ასქროლოს, ასქროლოს. ჩვენი ვიდეო მერე უი რა იყო ესო და ჩამოსქროლოს ისევ და უყუროს, იმათ გაუმარჯოს და კიდევ ჩვენს გამომწერებს გაუმარჯოს და ყველას გაგიმარჯოს. ვაიმე შემახვრა. ვა, ჩვეულებრივი ლუდის გემო. შენ გონია ხა ეს მოგეწონება, ის თუ არ მოგეწონება? მაინც უნდა ლაგერი რაღაცას ნიშნავს. ლაგერი თუ იაგერი? არა, ლაგერ. კაი, მომია იქით. აბა სხვანაირი თუა. გაგიმარჯოს აბა, კარგად ვიყოთ. ამას უფრო მწარე გემო აქვს. ო, მაგას ნიშნავს მე მგონი ეგ ლაგერი. მოდი საერთოდ ლუდი არ შევაფასოთ, იმიტომ რომ შენ ვერ დალიე. კარგი. ეხლა Coconut water. Coconut water მაქვს გასინჯული სხვა ბრენდების და მე მომწონს. აი, ყველას უნდა ის. იოუ. აბა ეს ჭიქები ტყუილად გამოვიტანე. იმისთვის გამოვიტანე, რომ აი გვაქვს ჭიქებიო. რანაირად წავიდა თავიდან, ხო? თითქოს შემოიჭრა სხეულში. ჰა? რაღაცა რა ისე. მე მაინც მომწონს coconut water-ის გემო და ამას მაინც დავლევ, მაგრამ ის არ არის რაც უნდა იყოს. ამას ვიცემ ოთხ ქულას. მე ორს. მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო. ხო, მეტი ისეთ სასწაული ვერაფერი ვერ შემოგთავაზეთ, მაგრამ იმედია გაერთეთ, ისიამოვნეთ. რამოდენიმე დღეში დაგებრუნდებით უკვე სხვა ვიდეოთი. აბა, კარგად. კარგად. ვაბრძანდით. აი მე. მოდი, მოდი, ღია. ღია? არა, არა, ღია. მოდი.